მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. Რა ადამიანია თქვენი პარტნიორი? Რა პიროვნებაა რა ადამიანია? ნახოთ აბა, როგორ არის თქვენს მიმართ დაფარული გრძნობები, რასაც რაც აქვს თქვენს მიმართ და თქვენ არ იცით. ნახოთ აბა. თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. Nahot. Rapirovneba, თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. Რა ადამიანია? Როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? Რამდენად გულწრფელია? Რამდენად უნდიხართ? Რამდენად უნდა თქვენთან ერთად ყოფნა? Მისთვის, მის გულში რა ადგილი გიჭირავთ, მის რა თვალზე გიყურებთ და ასე შემდეგ. Მოდით შევხედოთ. Როგორ ხედავს პირველ რიგში, მოდით შევეგეთოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები, რომ არ გამოგჩეთ ჩემი საჯარო, ეს ტაროს საჯარო გაშლები. Ნახოთ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Საუბრობთ თქვენს პარტნიორზე. Მოდით ორ ვარიანტად გავშალოთ. Ამაგაცები რომ არ დაიჩაგრონ და დამეჩაგრონ, ასე ვთქვათ. Პირველი ვარიანტი იყოს ქალებისთვის, მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის. მათაც ხო ყავთ პარტნიორები. Კარგით. ქალებისთვის. Პირველი ვარიანტი. Როგორ ხედავთ თქვენ თქვენს პარტნიორთან ერთად? Როგორ ხედავთ? Ეხლა თქვენ ვინც მიყურებთ, სიტუაცია არ ჩანს კარგად მშვიდობიანად. თქვენ ელოდებით და ძალიან ხართ აი შეწუხებული ხართ, იცით? Აი შეწუხებული გაწუხებთ ეს აზრი, რომ შეიძლება თქვენგან წავიდეს. Არც კი გინდათ რომ ეს გაიფიქროთ, რომ ნამდვილად შეიძლება წავიდეს თქვენგან. Და ეს ვერც წარმოგიდგენიათ, არ გჯერათ უბრალოდ. Აქ კოშკი ამოვიდა. Ნახეთ? კოშკი. Რაღაც ცუდად ჩანს თქვენი ურთიერთობა ამ კონკრეტულ პიროვნებასთან. Კარგით, ნახოთ აბა, შევეკითოთ ერთი. ეს აუზა დროებითია თუ საერთოდ წავიდეს ადამიანი? Ნახოთ. ქალბატონებისთვის. Აქ ჩანს, ეს არის ექვსიანის მონეტები. ეს არის ღვთისმადლი. ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა. აი რაც ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში, ხო? ეს არის თქვენთვის. თუ დაუშვათ ამ ადამიანს გასვლა, უნდა ესე იგი თქვენთვის ესია ყველაზე კარგი. აბა ნახოთ ერთი. Ეს იყოს აქ, ეს ღვთისმადლი. Შევხედოთ ახლა ამ პიროვნების უკან დაბრუნება, მისგან ნაბიჯები შევხედოთ. ვაჰ, ისევ კოშკი ამოვიდა. მისგან ნაბიჯები მეთქი და ისევ კოშკი ამოვიდა. Მოდით აბა სხვანაირად დავსვათ შეკითხვა. სხვა ფორმულირებით. რასგან იცდის აი ახლა თქვენს მიმართ? რაგან ცდებშია? ნახოთ, რაგან ცდებშია თქვენს მიმართ. მიმდინარეობს ქალბატონებისთვის პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის იყოს. რასგან იცდის თქვენს მიმართ ამ ურთიერთობის მიმართ? რასგან იცდის? ამოვიდა ხმლების რაინდი. Ძალიანაა გაბრაზებული. ძალიანაა განაწყენებული. შეხედეთ. ხმლების რაინდი ჩანს. ხმალს იქნებს გამძარებული. ამ გააგიჟა გულწრფელი. რავიცი, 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 როცა დიდი სიყვარულია, ასეთ სიბრაზეს ადგილი არ უნდა ქონდეს, როცა უყვარს ორ ადამიანს. ისინი ერთმანეთს უთმობენ, პატიობენ ერთმანეთს, ხო? ასეთი გამრისხება არ მოდის სიყვარულის დროს. Ну, ეს არის ერთგვარი ტესტი ამ ადამიანისთვის, რომ მას არ აქვს ის გრძნობა თქვენს მიმართ, იმიტომ რომ გიმეტებთ ფაქტიურად. გიმეტებთ, დასაკარგად გიმეტებთ, რომ რაღაც გავიდეს თქვენგან. მას არ საინტერესებს
როგორ გტოვებთ, რას განიცდით, რა განცდებში დაგტოვათ, როგორ გიყვართ ის და საერთოდ ხო შეიძლება რომ რა ვიცი, ასე ადამიანი საერთოდ დაღუპოს. Ara, ara ინტერესებთ. ესევე, გადაუცავენ ხალხს და მიდიან. Ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ, ძალიან დიდ. Აბა ვნახოთ, მისი ნაბიჯი უკან დაბრუნების. Უკან დაბრუნების ნაბიჯი, გავადრო, გავადრო და დაფიქრდება ეს ადამიანი. Დაფიქრდება და თქვენ მოენატრებით. Მოენატრებით, თქვენ არავინ არ გეყოლებათ. Თქვენ ჩახართ მარტო, იმიტომ რომ მაინც გიყვართ ის და სანამ ეს ადამიანი გეყვარება, თქვენ უბრალოდ ვერავიზე ვერ იფიქრებთ. Აი რაღაც ესეთი სიტუაციაა. Აბა ვნახოთ ერთი შევხედოთ. Თქვენი შერიგება. Თქვენი შერიგება შევხედოთ. Თქვენი შერიგება როგორ ჩანს? Თქვენი შერიგება. Როგორ გმართავთ იცით ეს ადამიანი? Აი მის ანკესზე ხართ წამოგებული, მანიპულაციას ახდენს თქვენსას. Აქ ამოვიდა როგორც დემონი თქვენს ცხოვრებაში ეს ადამიანი. Ну, демони, хла, адре демонс ვეძახდით, ეშმაკს ვეძახდით, მაგრამ ეს არის ენერგიები, ჩემოგარგებო. ეს ყველაფერი არის ნეგატიური ენერგიები. ენერგო ვამპირი, აი მაგალითად. ეს ადამიანი არის ენერგო ვამპირი. გაგამწარათ, გაწყენინათ და წაიღოთ თქვენგან ენერგია. აი ესე, თქვენ ახლა დასუსტებული ხართ, დასევდიანებული ხართ, ის კი ოჯახად არის და მოძლიერებულია, მაგრამ მოძლიერებული რომ არის, ეს არ არის კარგი ენერგიები, გესმით? ეს არის უარყოფითი ენერგიებით არის მოძლიერებული. თქვენგან წაიღო კარგი ენერგიები, მაგრამ მაშ იმდენად ბევრია ეს უარყოფითი ენერგიები, რომ რას უშველის ეს თქვენი კარგი ენერგიები? მას არ უშველის. მერე წავაკიდე სხვისგან, მოიპარავს, ასე ვთქვათ, გაიტაცებს კარგ ენერგიებს, მაგრამ არა. მაშ იმდენად დიდია ეს აგრესია, სიძულვილი, უთბენლობა, პატივმოყვარეობა, რა ეშველება მას? Რა ეშველება? მოდით ვნახოთ, რა ეშველება? სამყარო როგორ დაუბრუნებს, რა ბუმერანგს დაუბრუნებს ამ პიროვნებას? აბა ვნახოთ ერთი. აი ეს არის აქ. რა ბუმერანგი ეწვევა სამყაროდან? კი ბატონო, სამყარო აუცილებლად ჩაერევა ამ სიტუაციაში. ეს ადამიანი დაფიქრდება, იცით? არ არის განწირული, აი კიდევ არ არის განწირული, სამყაროს ეცოდება ეს ადამიანი. დაფიქრდება და თქვენ დაგინახავთ როგორც მისთვის, აი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, შეუდარებელს, შეუდარებელი ქალი იქნებით მის თვალში. Ჯერ ვერ ხედავს ეს ადამიანი. Ჯერ რაღაც თითქოს განრისხებულია, რაღაც გაბრაზებულია, რაღაც ამოძრავებს უარყოფითი ემოციები, ცით. თქვენ ჩახართ მის მიმართ როგორც მაგიური ქალი. დაგიბრუნდებათ ეს ადამიანი, მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. გინდათ თქვენ ესეთი პიროვნება, რომელმაც მე მგონი თქვენ უკვე აღარ მიიღებთ, იცით? მიმდინარეობს ქალბატონებისთვის პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი კაცებისთვის იქნება. პირველი ვარიანტი, მე მგონი თქვენ აღარ მიიღებთ ამ ადამიანს. ეს ადამიანი მობრუნდება, მაგრამ თქვენ აღარ მიიღებთ, იმიტომ რომ აქ ჩანს ექვსიანის თასები, ეს არის უკვე წარსული. წარსულში გადასვლა ჩანს, აი ეს ამ ურთიერთობის გადასვლა წარსულში. ნახოთ აბა თქვენ ცხოვრებაში სხვა ვინმე თუ გამოჩნდება. Როგორი წვიმა წამოვიდა, ახმაობდა ბუნება, ნაკარგია, მიყვარს წვიმა. წვიმაც აუცილებელია. ქარიც, ყინვა, თოვლი, მზე. ეს არის სტიქიები, ბუნებრივი სტიქიები, რომლებიც ასუფთავებენ ბიოდელს. აუცილებელია წვიმა, ქარი. აბა ვნახოთ, ესე იგი, თქვენ ცხოვრებაში რა იქნება ახალი მომავალში? Რას უნდა ელოდოთ? აქ ჩანს კვერთხების მეფე. Რაღაც გამარჯვება ჩანს თქვენ ცხოვრებაში.
დიდიც არმატება ჩანს, ნახეთ. დიდიც არმატება, დიდი სიხარული. რასაც იმსახურებთ, აი ეს არის. Და განვითარება, არ ვიცი მე თქვენ რას ვცდილობთ, შეიძლება განათლება, განათლებას ღებულობთ. Რაღაცა კარიერული წინსვლა ჩანს ძალიან დიდი. Ეს ერთგვარი ბონუსის სახით მოდის სამყაროდან თქვენთვის, რა პირადში აი ასე რომ გაწყენინათ ამ ადამიანმა, თითქოს რაღაცით გასაჩუქრებთ ეს ადამიანი. Იმიტომ რომ თქვენი ისიც რა არის, თქვენ იმდენად გონიერი და იმდენად ჭკვიანი ქალბატონით არც რომ აი რაღაცა კარიერა ჩანს, იცით, რაღაცა საქმე ჩანს თქვენთვის. Ნახოთ კარიერულად როგორ ჩანხართ. Ოცნებები კი ბატონო, იხარეთ, ოცნებები გახასიათებთ. Აი ნახეთ, სამყარო როგორ გიწყობთ ხელს, ნახეთ. სამყარო თქვენთან არის ძალიან ახლოს. Გიწყობთ ხელს. ყველანაირად გიწყობთ ხელს. Სხვათა შორის თქვენ მესამე თვალის განვითარებული გაქვთ. ინტუიციურად ხართ ძალიან განვითარებული. Ვინც გადის ჩვენი ცხოვრებიდან, ის არის გასასვლელი. Აი ესე შეიგნეთ რა. Ვინც არის გასასვლელი, ის გადის თვითონ, იმიტომ რომ სამყაროს ჩვენ ვუყვარდა და ზრუნავს ჩვენზე. Აი შეიგნეთ. ეს პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის. ძალიან ისე მოკლედ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. ეხლა ნახოთ, მივაქციოთ ყურადღება ჩვენს მამაკაცებს. Როგორ გრძნობენ თავს თავიანთ პარტნიორებთან დაკავშირებით? Რასულ? Ნახოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა მამაკაცებისთვის. Როგორ ხედავს? Როგორ ხედავთ თქვენ? აი აქ ხედავს, ამოვიდა ესევე მონეტების მეფე. მე მგონი უკვე იცით, ჩემგან უკვე რამდენჯერაც ესეთი ეს არკანი ამოდის მონეტების მეფე. ეს არის ჩემი. მე ვარ ფანი აი ამ კარტის, აი ამ ტიპაჟის მამაკაცის. ეს არის სერიოზული მეოჯახე, ერთგული მეუღლის, პატიოსანი. აი ესეთი კაცი არის. თქვენ ჩანხართ აი ასეთი კაცი, ვინც მიყურებთ ახლა. გენიშნებათ ალბათ, ხო? შეიძლება ყველა არა, მაგრამ მიხვდებით, რომ ეს თქვენზეა. ნახოთ აბა. თქვენ რაღაცას ელოდებით, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, რაღაცა მოლოდინში ხართ, შეიძლება ფინანსებთან დაკავშირებით. რაღაცას ელოდებით, მოლოდინში ხართ, გინდათ რომ მიიღოთ აი შედეგი, რაც გაიღეთ. რაში ჩადებული გაქვთ თქვენ ენერგია, რასაც ელოდებით უკვე დიდი ხანი. Და კიდევ ბოლოს დადგეს ის მომენტი, რომ აი მიაღწიოთ რა. აი ნახეთ, მოლოდინის რეჟიმშია მამაკაც, ელოდება. როდის მიიღებს აი რაღაც თავის რაც ეკუთვნის. ნახოთ აბა. პერსპექტივა, რომ თქვენ მიიღებთ იმას, რასაც მიიღებთ. ნახეთ, თითქოს თქვენ თვითონ აჩერებთ ამ სიტუაციას. Ან სიტუაცია არჩქარობს უბრალოდ. სიტუაცია არჩქარობს უბრალოდ, რაღაცა თავისთვისაა სიტუაცია, მაგრამ თქვენს კიდე თქვენთვის. აკვირდებით სიტუაციას და არჩქარობთ. ძალიან დინჯად, ძალიან ჭკვიანურად, ძალიან გაწონასწორებულად იქცევით. ნახოთ აბა ახლა კონკრეტული პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ რას განიცდის, რა განცდებშია, ფიქრობს უარა თქვენზე. Ნახეთ, რა კონკრეტული პიროვნება, რა განცდებშია თქვენს მიმართ. კონკრეტული პიროვნება არის მარტო. მარტო, ნუ თავისი საქმე აქვს, მუშაობს. აბა ნახოთ, მისი ფიქრები ერთი თქვენს მიმართ, შევხედოთ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ნახეთ, ვერდიგვე დამოხვედით. მისი ფიქრები თქვენს მიმართ, ხედავთ. ის და თქვენ ორივე ერთად ამოხვედით. მაგრამ რატომ არისო თქვენ რაღაც სერიოზულად არ ფიქრობთ ამ ქალბატონზე? ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე თქვენ ამ ურთიერთობას სერიოზულად არ უყურებთ, მაგრამ ძალიან დიდი გრძნობები თქვათ. თქვენთვის მნიშვნელოვანია ეს ქალი გენატრებად, მასთან ურთიერთობა, მასთან სიახლოვე.
Apo vnachot erti shevkhedot, rogor aris tkvens mimart ganzkobili es tkveni sheqarebuli. Rogor aris tkvens mimart ganzkobili, gachvenaot. Tkven sheqarebulebi khart, enatrebit, uqvar khart. Chemo gargebo, ekhla, es vigatsaze rezonirdeba, vigatsazi ara, nu da gavitsqdebat rom es aris sajaro gashla. Imitor, ert videoshi sheileba erts vambobde, meore videoshi svas vambobde, ra informatsias amodis imis mikhedvit vsaubrob. Magra mais kargi aseti informatsia kho esia, imitor, taro ertvari ertva daprogrammebas itsvs adamianshi, es vizualizatsia. Sva ke araperi vizualizatsiis printsipit tken moizidavt ai am situatsias. Ai am situațias moizidat cu un vizualizație. Ai este programa cu un tuis. Rom dat că să ai momentit cu un scoare bășie copintates. Ai ce mă carge bă, este că urtier tobasan dacă aș fi rebit, mama că ce bisus. Am o vita este ti situația. Mi-a avut ziua cu meti la gadava mato. Și în ieri carge informația am o vita cu un tuis. Mama că ce. Ai zeti informație, de modit, când vii să muclezi ce vei tot cariera, finanțe, bine, business, ho, nahota, ba, rogorheda, stres, mama, vals, carierul lui falsa zvisit, nahot. Rogorheda, mama, ca se vede, când vii mama, vals, caro, carierul lui falsa zvisit, sam sa huri, finanțe, bine, cariera, business, da, se șembe, nahot. Am o hoedit, când rogorți monete, bis mepe. Amaze meti ar vici pirdapir. Amaze upro kargi arkani, am shekitvasan dakavshirebit, sva ar arsebobs. Mamakatsi, romelits chans gadzlierebuli, monetebtan dakavshirebit, finansebtan dakavshirebit, karierulat. Pirdapir amovida pasukhi aseti, monetebis mepe. Da i asrulebulebos tkentan imartebashi. Shegizlia daskrinot, gadauqot ai am. Amas foto, da, da, e imușaus am programa, pentru mine martebași. Didi matobaro mi-e curet, didi matobaro mi-e sminet, albatone boda mama gacebo, albatone boda batonebo, a iese jobia, batonebo. Didi matobaro mi-e sminet, da, mi-e curet, dar om hart, ce mi-e arhis gamum cerebim, vinț hart, da, vinț hla itert, dar o sarhs, didi matobat cum pelas, didi matoba. Gamoiceret taros arhivisats ar gamogiceriat, agretve da like-et video kvemot. Tkveni titeuli moçoneba umnishnulovanesia, titeuli like-i umnishnulovanesia tkventvis, rotsa aseti kargi informatsia modis da rom imushaos am informatsiam rogorc programa tkven tskhovrebashi. Tarostvis, chemtvis aris zalyan mishnulovani, rogorc samotivatsio da taros arhivis tsarmateba ganvitarebistvis. Ra chekhebat? Mat, visat personalurat, arus kartis gashla mogesurobat, shegizliat damirekot telefonis nomerze, WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, 599 577 343. Vimeureb. Maktia. 599 577 343. Damireket, damimesijet, davtkvat drosat da tkvenvis gavshalot taro. Tkvenive shegitkhvebit. Când dasuat shegitkhvebs tarostan da miigebt ushualot im shegitkhvebze pasukhebs. Tken am informatsiit iknebit gaptkhilebuli, sheiaragebuli da damshvidebulits. Minda gitsurot jamrteloba, bedniereba, kargat qopna da ghtishechevna khonodet. Momoval shekhvedramde.